ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს ჰიდროგრაფიული სამსახურის სინოპტიკური სამმართველოს ინფორმაციით, ფოთისა და ყულევის სანაპირო ზოლზე 31 თებერვალს გაძლიერდება სამხრეთ-დასავლეთის ქარი და 13-18 მეტრი წამის სიჩქარით იქროლებს. ზღვის ხელვა 4-5 ბალამდე მოიმატებს, დრო გამოშვებით იწვიმებს. ჰაერის ტემპერატურა დღისით +8-10 გრადუსი, ღამით +5-7 გრადუსი დაფიქსირდება. პირველ თებერვალს იქროლებს აღმოსავლეთის ქარი 10-15 მეტრი წამის სიჩქარით, ზღვის ხელვა 5 ბალამდე დაფიქსირდება. ჰაერის ტემპერატურა დღისით +7-9 გრადუსი, ღამით +3-5 გრადუსი იქნება. ორ თებერვალს აღმოსავლეთის ქარი 6-11 მეტრი წამის სიჩქარით იქროლებს, უმეტესად უნალექო ამინდი დაფიქსირდება. ჰაერის ტემპერატურა დღისით +12-14 გრადუსი, ღამით +8-10 გრადუსია მოსალოდნელი.